მეორე რაუნდის კვლავ უშედეგოდ დასრულების შემდეგ შვედი დიპლომატი კრისტიან დანიელსონი ბრიუსელში დაბრუნდა. ამას წინ უძღოდა ხელისუფლებისა და ოპოზიციური პარტიების ლიდერებს შორის 7 საათიანი შეხვედრა, სადაც მხარეებს შორის შეთანხმება კვლავ ვერ შედგა. ხელისუფლებისა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა შარლ მიშელის მიერ საქართველოში სპეციალური მისიით გამოგზავნილი დიპლომატის მიერ წარდგენილ განახლებულ დოკუმენტსაც არ მოაწერეს ხელი. I'm sad to report that სამწუხარო უნდა ვთქვა, რომ არც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ ეს გადაწყვეტილება არ მიიღო. ჩაშლილ მოლაპარაკებებში მმართველი გუნდი თავის ბრალეულობას ტრადიციულად ვერ ხედავს. მათი თქმით, 5-პუნქტიანი დოკუმენტი მათთვის სრულიად მისაღები იყო, თუმცა სახელისუფლებო გუნდში მიიჩნევენ, რომ ხელმოწერას აზრი ექნებოდა თუ სხვა მონაწილეებიც მოაწერდნენ ხელს. 5-ვე პუნქტზე ჩვენ მქონდა პრინციპული თანხმობა, როგორც გითხარით, ცალკეული ტექნიკური დათქმების კუთხით, რომელიც არ იყო პრინციპული ჩვენი ოპონენტების. რაც შეეხება ხელმოწერას, ხელმოწერას რა თქმა უნდა აზრი ექნებოდა თუ კი საერთოდ მოაწერდნენ სხვა მონაწილეებიც ხელს, ანუ სამხრეთ ხელმოწერას რა თქმა უნდა დატვირთვა არ აქვს. რაც შეეხება ჩვენ დამოკიდებულებას დოკუმენტის მიმართ, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ პრინციპულად განაცხადეთ თანხმობა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, ქონდა რამდენიმე მცირე მნიშვნელობის შენიშვნა, რომელზეც ჩანდა, რომ მათ შორის მხარეებს არ ქონათ პრინციპული პოზიცია ამ საკითხებთან დაკავშირებით. საკუთარ ბრალეულობას ვერც ოპოზიციაში ხედავენ. მათი შეფასებით მოლაპარაკების მეორე რაუნდი უშედეგოდ იმიტომ დასრულდა, რომ ქართული ოცნება არ აღმოჩნდა მზად იმისათვის, რომ შეთანხმებაზე წასულიყო. ძალიან სამწუხაროა, რომ მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ჩაიშალა, მაგრამ ჩაიშალა იმიტომ, რომ ქართული ოცნება არ აღმოჩნდა მზად ისევ და ისევ, როგორც წინა რაუნდზე, რომ წამოსულიყო შეთანხმებაზე. პოლიტიკური პატრონების თემა დაეხურა ერთხელ და სამუდამოდ და მოგვეძებინა გზა ახალ არჩევნებამდე. შემოთავაზებულ დოკუმენტში იყო სამი საკითხი, რომელიც ჩვენთვის ამ წუთშივე არის მისაღები, ეს არის ძალაუფლების განაწილების საკითხი, ეს არის სასამართლო რეფორმის და საარჩევნო რეფორმის საკითხები, მაგრამ ამ საკითხებზეც ქართული ოცნება არ არის მზად, რომ გადმოდგას ნაბიჯები. ანუ რეალურად ისევ და ისევ ჩაიშალა ქართული ოცნების სულად არაკონსტრუქციული დამოკიდებულების გამო. რაც შეეხება ოპოზიციის სამომავლო გეგმებს, ისინი უკვე საპროტესტო აქციებს აანონსებენ. ჩვენ რასაც ვაპირებთ დღეიდან, ეს არის ორი მიმართულებით მუშაობა. ერთი, ეს არის საზოგადოების მობილიზაცია მაქსიმალური იმისთვის, რომ გააქტიურდეს ყველა მოქალაქე, ვისაც სურს, რომ იცხოვროს დემოკრატიულ ქვეყანაში და ვისაც არ მიაჩნია, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეუზღუდავად და გაურკვეველი დროით უნდა გადაიფორმოს პირად საკუთრებად ჩვენი სახელმწიფო. ჩვენ იცით, რომ გეგმავთ აქციას 15 მაისს და ვიწყებთ მზადებას ამ აქციისთვის. ცნობილია ხელისუფლების გეგმებიც. როგორც თავად ამბობენ, ისინი აპირებენ, რომ ოპოზიციასთან ერთად თუ მათ გარეშე, მაინც გააგრძელონ სხვადასხვა საკანონმდებლო ცვლილებასა თუ რეფორმაზე მუშაობა. ევროპელი დიპლომატისგან კი მხოლოდ ერთი ვიცით. მე მოახსენებ პრეზიდენტ მიშელს, თუ რა ხდებოდა ამ ორი დღის განმავლობაში. ის გადაწყვეტს, რა იქნება შემდეგი ნაბიჯები და როდის იქნება გადადგმული. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.